თამარ კორძაიასთან რესპუბლიკური პარტიიდან. მოგესალმებით ქალბატონო თამარ. მოგესალმებით. ქალბატონო თამარ, თქვენთანაც იგივე თემით დავიწყებ საუბარს. თქვენ როგორ ფიქრობთ, ვის აწყობდა სინამდვილეში გვარამიას და ბურჭულაძის ჩანაწერის გავრცელება და რამდენად მართებულია ქართული ოცნების დამოკიდებულება, როდესაც ისინი არა თვითონ ამ ჩანაწერის მოპოვებაზე, გავრცელებაზე საუბრობენ, არამედ მის შინაარსზე. მოგესალმებით, დიდი მადლობა მოწვევისთვის და მე არაერთხელ გავაკეთე ამ საკითხთან კომენტარი. თავარია ჩვენ ერთმანეთსგან გავმიჯნოთ რა არის კანონდარღვევა და რა არის ეთიკური საკითხი. და როდესაც ეთიკაზე უთითებს ხელისუფლება საქართველოს მოქალაქეებს, ეს ყველაზე დიდად არაეთიკური საქციელია. ანუ ჩვენ ხელისუფლება დღეს მორალს არ უნდა გვიკითხავდეს. ეს ყველაზე დიდი ამორალობაა. ამიტომაც არის, რომ დღეს ყველა ჩემს წინ გამომსვლელი იყო აღშფოთებული და გამოხატავდა საკუთარ უარყოფით პოზიციას ხელისუფლების საქმიანობასთან დაკავშირებით. ჩება აშკარად შთაბეჭდილება, რომ დღევანდელი ხელისუფლება არაადეკვატურად აფასებს ვითარებას, ის ვერ ხედავს რა პრობლემებშია გახვეული, ის აბსოლუტურად ვერ აანალიზებს და ვერ აცნობიერებს იმას, რომ ყოველდღიურად კარგავს ნდობას ჩვენი საქართველოს მოსახლეობის. იმიტომ რომ როდესაც საუბრობთ ჩვენ ადამიანის მიერ განხორციელებულ თვითმკვლელობაზე და პრობლემებზე უთითებთ და ვცდილობთ, რომ ამ შემთხვევაში ჩვენი მხრიდან კრიტიკით მათ დავანახოთ არსებული პრობლემები, პასუხს ვიღებთ რას, რომ პოლიციელის მუნდირი უნდა დავიცვათ. მართლაც რომ არასწორად ესმით ეს პოლიციელის მუნდირი, იმიტომ რომ ჩვენ მტრები კი არა ვართ საქართველოში პოლიციის არსებობის, ჩვენ მტრები კი არა ვართ იმის, რომ უსაფრთხოების სისტემა სწორად მუშაობდეს. სწორედ რომ სწორად მუშაობა რო გვინდა, იმიტომ ვაკეთებთ ამ მითითებებს, მაგრამ სამწუხაროდ ეს არ ხდება. სამწუხაროა ის, რომ ქვეყანაში მხოლოდ და მხოლოდ დანაშაულის აღმოფხვრასთან დაკავშირებით, მხოლოდ და მხოლოდ სტატისტიკებით გველაპარაკებიან. ეს არასერიოზულია. აბა კითხეთ რომელიმე ამომრჩევალს დღეს მთელი დღე მთაწმინდაზე დავდივართ. აბა ვინმეს აინტერესებს თუ არა სტატისტიკა? ყველას უნდა რომ კარი კონდეს ღია და ამ ღია კარში ცხოვრების არეშინოდეს. ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი და არავის არ აინტერესებს ეს სტატისტიკა. გარდაიქმნებიან თუნდაც თქვენ ეს რიგითი ადამიანები, იმიტომ რომ ეს არის ჩვენი ერთ-ერთი თემა საუბრის აგრეთვე. ისინი როგორ აღიქვამენ კრიმინოგენულ ვითარებას ქვეყანაში? ხელისუფლება დიახრასეც თქვენ საუბრობთ, ამბობს, რომ სტატისტიკა სრულიად სხვაგვარია და ხშირად ისევ ტელევიზიებს აბრალებს ყველაფერს, რომ სინამდვილეში ადამიანები ხედავენ, რომ გარემო უსაფრთხოა, მაგრამ აი ტელევიზიები ტეხენ ასეთ განგაშს, რომ თითქოს რაღაც ხდება ქვეყანაში. არა, ნამდვილად ტელევიზიები ამ შემთხვევაში უნდა აშუქებდნენ ამ ვითარებას. ეს მათი მოვალეობაა და კიდევ უგუნურებაა ტელევიზიების დადანაშაულება იმაში, რომ კრიმინალს და არსებულ ვითარებას აშუქებენ. ესეც მეტყოლებს იმას, რომ არაადეკვატურად ფასდება ხელისუფლების მიერ არსებული ვითარება. რა თქმა უნდა, ყველას აწუხებს ის, რომ დღისით მზისით ადამიანს შეუძლია ავტომანქანი და რომ გაბრაზდება, დააღძროს ცეცხლსასროლი იარაღი და ესროლოს. ეს იმას ნიშნავს, რომ პრევენციული მექანიზმები საერთოდ არ მუშაობს ქვეყანაში. და მეორე, რასაც გეტყვით, ეხლა ის, რომ დანაშაულის გახსნის სტატისტიკაზე გვესაუბრებიან, ადამიანი, რომელსაც შეუძლია შურისძიების მიზნით თუ რა მიზნით დღისით გამოვიდეს, იცის, რომ ყველგან კამერაა დამონტაჟებული, ესროლოს და მოკლას ადამიანი, ის მართლმსაჯულებისთვის მზად არის და შესაბამისად, რა თქმა უნდა, სამართალდამცავი ორგანოები ამ ტიპის დანაშაულებს გახსნიან. მაგრამ აბა რამდენი დანაშაულია გახსნილი, რაზეც ეხლა ვლაპარაკობთ? ფარული მიყურადების, უკანონო ჩანაწერების, მათი გავრცელების, ამის სტატისტიკა წარმოგვიდგინოს მაშინ შინაგან საქმეთა სამინისტრომ ცალკე და ვნახავთ, როგორი ვითარება იქნება ქვეყანაში. როდესაც ღიად ვიღაცა ჩადის დანაშაულს, ის რა თქმა უნდა მართლმსაჯულებას არ ცემალება და რა თქმა უნდა ამის გამოძიება არ უჭირს. მაგრამ მეორე კადეს სხვა კატეგორიის დანაშაულებია და გაცილებით უფრო მძიმე დანაშაულებია. ესეც პირადი ცხოვრების ხელყოფა, ყოველდღე კლავენ ადამიანებს, ცოცხლად კლავენ ადამიანებს, როდესაც ავრცელებენ ამ ფარულ ჩანაწერებს. ამის გამოძიება უნდათ მოქალაქეებს. მოქალაქეებს უნდათ მანქანაში რო ძიან ჩურჩულით კი არ ლაპარაკობდნენ, ხმამაღლა ლაპარაკობდნენ. ტელეფონში საუბრისას არეშინოდეთ იმის, რომ ვიღაცა ჩაწერს. და სწორედ იცით რა არის სამწუხარო? არის ის, რომ მიუხედავად იმისა, რომ მოსმენების შესახებ კანონს რო ვიღებდით, მაშინ ჩვენ გამოვდიოდით წინააღმდეგ. მიუხედავად იმისა, რომ საკონსტიტუციო სასამართლომაც თქვა, რომ ეს კანონი არ არის კონსტიტუციური, დღევანდელი ხელისუფლება ამაზე საერთოდ არაფერს არ ლაპარაკობს, საერთოდ არაფერს არ ამბობს. და ყველაზე დიდი უბედურება სწორედ ამ კანონში არის ის, რომ ჩვენ პრინციპულად ვითხოვდით, რომ
მოსმენების აი ეს კანონიერი შესაძლებლობა აღმასრულებელი ხელისუფლების დაქვემდებარებაში არ უნდა ყოფილიყო. უნდა ყოფილიყო დამოუკიდებელი ორგანოს ქვეშ და უნდა ყოფილიყო არ უნდა ყოფილიყო ეს ორგანო ხელისუფლების ბიუჯეტიდან დაფინანსებული. ეს ორი პირობა იყო გარანტია იმისა, რომ უკანონო მოსმენები არ მოხდებოდა ამ ქვეყანაში. შესაძლოა ადამიანებმა თვითონ ჩაწერონ ერთმანეთი და გაავრცელონ, მაგრამ როდესაც ხელისუფლებას სწორედ ამაზე აკეთებს. ხო, დიახ, აკეთებს, მაგრამ არა უყურეთ განსხვავება რაშია. როდესაც ხელისუფლებას არ აქვს ინტერესი და დარწმუნებულია, რომ მისი თანამშრომელი ამას არაკეთებს და აღმასრულებელი ხელისუფლების შტო ამას არაკეთებს, მერწმუნეთ, რომ გაცილებით უფრო იოლად გამოიძიებს ამას და გაცილებით უფრო იოლად მიუდგება ყველა საკითხს. მაგრამ ჩვენთან სისტემა რო არის მახინჯი, რომელთაც აღმასრულებელ ხელისუფლების ქვეშ არის მოსმენების სისტემა, რომელიც განუსაზღვრელი რაოდენობით იძლევა შესაძლებლობას, ვისაც უნდათ იმას მოусმინოთ, მაშინ რა თქმა უნდა მის ინტერესებში ეს არ შედის. ამიტომ ეს უნდა შეცვლილიყო, სამწუხაროდ ეს არ გაიზიარეს და მათი შეცდომა რაშია? მათი შეცდომა ის არის, რომ 9 წლის მერე კი არ გამოავლინა ამ უბედურებამ თავი, არამედ სულ რაღაც 3 წლის თავზე, როდესაც არ გაიზიარეს ჩვენი წინადადებები. ამიტომ გაცილებით უფრო სწრაფად ვითარდება მოვლენები. დღეს მოქალაქეებს საქართველოში გაცილებით უფრო დიდი გამოცდილება აქვს, უკეთესად ხედავენ ყველა პრობლემას, უკეთესად ახდენენ ამის იდენტიფიცირებას და რა თქმა უნდა 8 ოქტომბერსაც აი ასეთი ინფორმაციით, ასეთი ცოდნით მიიღებენ გადაწყვეტილებას. დიდი მადლობა. ქალბატონ თამარ კორძაია გვერდებოდა რესპუბლიკერებიდან პირდაპირ ეთერში და